ახალციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომის შემდეგ თვითმართველი ქალაქის ახალციხის პირველი მოწვევის საკრებულოს ხდომა გაიმართა, სადაც ქალაქის მერის გიორგი კოპაძის უფლებამოსილება ოფიციალურად ცნეს. შეუდექით უკვე მუშაობას, დღეს არის პირველი დღე. Ძირითადად გაცნობით სამუშაოები მიდის და ასევე ველოდებით საკრებულოს ამ პროცედურებს ველოდებით, რომელიც საკრებულოს უნდა გაეარა. Მაგრამ ყველაზე მთავარია, რომ ხა რეგისტრაციის მომენტია და რეგისტრაცია უნდა გავიაროთ, იმიტომ რომ ჩვენ სხვა სუბიექტებისგან განსხვავებით ახალციხეში, რადგან თვითმართველი ქალაქი გახდა, გაიყო და ლიკვიდაცია მოხდა საერთოდ გამგეობის. ამიტომ ხელახლა იქნება ეს ყველა სტრუქტურები, რომლებიც ჩვენს მიერ არის გადაწყვეტილი. ხდომაზე აირჩიეს ქალაქ ახალციხის საკრებულოს თავმჯდომარე, მისი მოადგილე და მუდმივ მოქმედი კომისიის თავმჯდომარეები. საკრებულოს თავმჯდომარე ქართული ოცნების წევრი კახა ბერიძე, მისი მოადგილე კი ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებლის ყოფილი მოადგილე თამარ გოგოლაძე იქნება. Არ იყო მოულოდნელი, იმიტომ რომ იყო კონსულტაციები ამ თემაზე ჩვენ გუნდში. შესაბამისად გავითავისეთ ყველა მეც იგივე კომისიის თავმჯდომარეებმა, რომელსაც ახლა ვირჩევთ, რომ რას უნდა შევეჭიდოთ, რა უნდა გავაკეთოთ და ასე შემართებით მოვდივართ, რომ რაღაცა გავაკეთოთ. ახალი მოწვევის საკრებულოს თავმჯდომარისა და მოადგილის კანდიდატურები გააპროტესტა საკრებულოს დეპუტატმა ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციიდან. თამარ გოგოლაძე საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე და უბრალოდ სირცხვილია. ადამიანი, რომელიც წელიწადი და ცხრა თვე იყო გამგებლის მოადგილის, გამგებელ რაიონის გამგებლის მოადგილე, თითიძე არ დაურტყია და არაფერი არ გაუკეთებია, ეს ერთი. მეორე, კახაბერ ვერიძე, მე მაქვს პიროვნებას, ვიცნობ როგორ დადებით პიროვნებას, მაგრამ როგორც ასეთი, არანაირი მონაწილეობა მაგას არ მიუღია წინა ხელისუფლების გადაგდებაში, არც ერთ მიტინგზე მე მაგი არ მინახია. თვითმართველი ქალაქის ახალციხის საკრებულოში 15 დეპუტატია, აქედან 3 ნაციონალური მოძრაობიდანაა, ერთი ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციიდან, უმრავლესობას კი ქართული ოცნება წარმოადგენს. საკრებულოს თავმჯდომარეს დავახასიათებთ ძალიან დადებითად, ძალიან კარგი პიროვნება, მიუხედავად იმისა, რომ ეხლა არ მივეცი, იმიტომ რომ მე ოპოზიციურ პარტიაში ვარ, ფაქტიურად ჩვენი დაპირებები სხვა იყო, ამ გუნდის დაპირებები სხვა იყო, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე არ ვითანამშრომლებ.